ტექნიკურ უნივერსიტეტში სტუდენტური მუსიკალური კონკურსის სტუ სტარი დასკვნითი ტური გაიმართა. ფინალში ჟიურიმ ხუთ კონკურსანტს შორის გამარჯვებული სტუ სტარი 2025 გამოავლინა. ტიტულის მფლობელი სატრანსპორტო სისტემებისა და მექანიკის ინჟინერიის ფაკულტეტის სტუდენტი გვანცა გიგაშვილი გახდა, მეორე ადგილი კი სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტმა ნუცა ხუჯაძემ დაიკავა. დღევანდელი დღე ეძღვნება ჩვენი უნივერსიტეტის ახალგაზრდობის ხელმძღვანელს გოგა გიორგობიანს, რომელიც მრავალი წლის წინ გარდაიცვალა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი დღე ასევე წარმატების დღეა და ჩვენი ახალგაზრდების თუ შეხედავთ ამ დარბაზს, სიხარულის დღეა. და ძალიან გვიხარია, რომ აი ამ ფაკულტეტებს ჩვენ გვაქვს 13 ფაკულტეტი, 15 სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტი და ამ ფაკულტეტსა და ინსტიტუტებს შორის გამარჯვებულებს აქვთ ფინალი და წარმატება მინდა უსურვო მათ. ბავშვობიდან მღეროდი, ცოტა ხნით შევწყვიტე კარიერა, მაგრამ გამოჩნდა სტუსტარი, რომელიც დაბრუნდა 2019 წლის შემდეგ. მივიღე კონკურსში მონაწილეობა, ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს. ყველაფერს ნახავთ წინ არის ყველაფერი და მივადევნოთ ფინალის ბოლოს თვალი.